47 წლის ხათუნა თამაზაშვილს დახმარება სჭირდება მას ფილტვის ავთვისებიანი სიმსივნე დაუდგინდა მდგომარეობა საკმაოდ რთულია მეტასტაზები გადასულია სასიცოცხლო ორგანოებზე მათ შორის თავზეც რის გამოც საჭიროებს გადაუდებელ მკურნალობას თურქეთში ფრენისა და პირველადი ანალიზების თანხა ოჯახის სახსრები დაიფარა თუმცა დამატებით ძალიან დიდი თანხაა საჭირო დახმარების მსურველებს სახის ჩარიცხვა ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე შეგიძლიათ